Վրան դենից դեղի համակ սկրդեպ յանդը իրովը ուղովը դարջը, առապեր իմետի արպանքը դղեսեց, ուշին դավուր է գեծ դամ ու իմետի արգեք նուսոտ մամալոտ սկլանդը ուրատոն դայ ուրավը դմին դարով ձալիանի թող ուրավա չունիան բավջես մի Քենի ցիտրո զուգ դիվիզիոնებზე 6000 օջახს ჰქონდა განაცხადი გაკეთებული, ჩვენ გქონდა სულ 240 ბინა, რომელიც განაწილდა. შესაბამისად ის ოჯახები, რომლებსაც თავიანთი ქულების მიხედვით მოუწიათ ბინები, სწორედ ეს 240 ოჯახი შეირჩა. გამოქვეყნებულია ესია, იციან წინასწარი შეფასებითაც რა ქულები ჰქონდათ, იმის მიხედვით არის აბსოლუტურად ყველა ეს ოჯახი. ჩვენ სწორედ დღეს იმიტომ ვართ აქ, რომ ნებისმიერი ადამიანის პრეტენზია, უკმაყოფილება რაც არის მოვისმინოთ, ინდივიდუალურად აუხსნათ, უთხრათ და იმათ შორისაც, ვინც გამოქვეყნებული გვაქვს, თუ რაიმე ხარვეზია, ამის შესახებაც ინფორმაცია მივიღოთ. Пулис инфаркт ревули банкинсули. Ишеури дамадеба гулис макс твинис. Ишеури дамадеба. Амис сабутиби ყველა სოციალურ დაუცველია. ხოდა, მეტი რა იყო საჭირო პენსიონერი ეს, ასეთ მდგომარეობაში მიყვეთ. ეგ საბუთები ყველა ჩაბარებული იყო. 100%-იანი იმედი მქონდა ეხლა მოხდება. 25 წელია ვერ მოდები. სულ ერთ ადგილას ხო. ეჩამჭრი ერთხელ არ მინახია ჩემი სახე და ბინა მინდა მეთქი, მე მომდივარ სუნკით მე უთხარი, მე ბინა არა მაქვს და უნდა შევიდე იქა. ასეა თუ ისეა ეს უნდა გავაკეთო. ხუთიანზე, სამიანზე ბინები აქვს. ჩემთვის ბინა არა არა. ბინიანსაც. მინდოდა ერთი ოთახი საწოლი მე არ მომჩეს ნებია და არ ვის არაო არა არ გეკოთვის ის ნები ხულები არ გეკოთვის და რა უკვე. აი ვიყირო პირელი რაშვაში.